მე ვარ ემილი შამელიშვილი, 8 წლის. ვსწავლობ ბათუმის სასულიერო გიმნაზიაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხატვა, სიმღერა და მუსიკა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს მუსიკა. მე ვსწავლობ ბალაჩივაძის მუსიკალურ სკოლაში. ვარ მესამე კლასში და ვუკრავ პიანინოზე. თავიდან ყველაზე მეტად გამიჭირდა ორი ხელით ჩქარა დაკვრა. ყველაზე ადვილი იყო ნოტების სწავლა. ჩემი მუსიკის მასწავლებელი არის ელა ცვანდეკოვა. ისა თბილი მასწავლებელი და უყვარს თავისი საქმე. ერთხელ მქონდა კონცერტი და ძალიან ვინერვიულე. ისე ვინერვიულე, რომ ერთ ადგილას შემეშალა. მაგ კონცერტზე დავუკარი სამი ნაწარმოები. სამივე კარგად დავუკარი და ყველას ძალიან მოეწონა. კონცერტის მერე დედამ მაჩუქა ყვავილები. ყვავილებიდან მე ვუკრავ თეთრ ვარდს. პიანინოს გარდა მინდა ვუკრავდე გიტარაზე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი კლასელები მყავს. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის ნუცა ცენტერაძე. ყველაზე ჭკვიანია აჩი მაკარაძე. ყველაზე მშვიდი არის ელენა დუმბაძე. ყველაზე ბედნიერი მეგონია ნინა ნაკაშიძე. მე ვარ ყველაზე მეგობრული და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანი არის ქართული. საყვარელი მასწავლებელი არის თამუნა მექვაბიშვილი. იმიტომ რომ ლამაზია, კეთილია და სხნის კარგად გაკვეთილებს. როცა გავიზრდები, მინდა გავხდე სტილისტი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მხატვარი. ხატვა ახლაც ძალიან მიყვარს. ყველაზე ხშირად ვხატავ ადამიანს, მინდორს, მზეს. ჩემი საყვარელი ფერი არის ნიასამისფერი. არ მიყვარს წაფილოსფერი, იმიტომ რომ არ მიყვარს წაფილო. ერთხელ მოვატყვე ნახატების გამოფენა. ეზოში ჩავიტანე ნახატები და სათამაშოები და გავყიდე. მაშინ შევაგრავე 75 ლარი. მაგ ფულის გამოვიწერე მაკდონალდის საჭმელები. ისე ფული როცა მაქვს, ვხარჯავ სათამაშოებში. ჩემი საყვარელი თამაში არის მაფიოზობანა. ახლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ უკვე ვიქნები სტუდენტი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ძმა და ჩემი და. ჩემი და არის 10 წლის და ქვია ნიტა. ნიტა არის ჭკვიანი, კეთილი და ლამაზი გოგო. ჩემი აზრით ნიტა როცა გაიზრდება გახდება მოდელი. ჩემ ძმას ქვია ნიკოლოზი და არის 2 თვის. ის არის მტირალა და ჭამელი. ნიკოლოზი ალბათ გამოვა პოლიციელი. მამიკო არის სიმპათიური, კეთილი და ჭკვიანი. დედიკო არის ლამაზი, თბილი და საყვარელი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ხაჭაპური. ჩემი საყვარელი წიგნი არის ჩარლი და შოკოლადის კარხანა. საყვარელი ფილმი არის ტიტანიკი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე თურქეთში. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია მგელობანა გაშოშობანა. შემდეგ ბავშვს უტოვებ კითხვას, რა უნდა რომ აჩუქონ. მაგალითად მე მინდა მაჩუქონ პლანშეტი. ბედნიერება არის პლანშეტის ჩუქება და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.